Merab Abramishvili ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა ქართულ მხატვრობაში და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ნაციონალური მოვლენა, რომელმაც საერთაშორისო მასშტაბი მიიღო. ეს არის ერთადერთი მხატვარი, რომელიც იყენებს ამგვარ ტექნიკას. ეს არის ქართული ფრესკის და ხატწერის ტექნოლოგიის ერთგვარი სინთეზი, რომელიც თვითონ მხატვარმა თავისი ნამუშევრებისთვის აირჩია. ხატავდა, სათხატავდა კი, ხატავდა ძირითადად სახელოსნოში და ჩემი ხსერებაში, რაც არის ყველაზე ხშირად ატენი, ეს არის სოფელი გორის რაიონში, სადაც ხშირად ჩავდიოდი თვისუნებით და ორი თვის განმავლობაში მქონდა ბედნიერება, რომ ეყურებდა. თემატიკა ბევრი იყო, ცხოველებით დაწყებული, ფლორა, ფაუნა და რელიგიაც და ასე შემდეგ, თუმცა უფრო ერთი სიტყვით თუ შეჯამდება, ალბათ უფრო სიმშვიდე, ალბათ უფრო რაღაც ხილვის რაღაც სიზმრის შეგრძნება გეუფლება, თუმცა მარტო ეს არ ყოფილა. თითოეული ობიექტი, რომელსაც ირჩევს ის თავისი მხატვრობისთვის, არის დატვირთული ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლიკით და სწორედ ეს სიმბოლიკა განაპირობებს იმას, რომ მისი ხელოვნება არის ძალიან კონტექსტური. ხის სიმბოლიკა დაკავშირებულია მის ნებისმიერი მცენარის გამოსახულებასთან, როდესაც ის მცენარეს ხატავს ფესვებით და ტოტებით, თითქოს მიწის ქვეშ, რაც არსებობს მცენარე როგორ იზრდება და ისე ხატავს მცენარეს, რომ გადმოსცემს ამ მცენარის ზრდის, გაფურჩგვლის, თითქოს სურნელების პროცესსაც. ორიათასცამეტ წელს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა, რადგან სოთბის აუქციონო სახლი დაინტერესდა ქართული ხელოვნებით და კონკრეტულად პროექტისთვის, საჯვარედინზე ასე ერქვა ამ პროექტს, რომელიც მოიცავდა კავკასიისა და შუა აზიის ქვეყნების ხელოვნებას. ამ პროექტისთვის მან შეარჩია ქართული მხატვრები და ნამუშევრები. გალერეაში სტუმრობის დროს მათ შეარჩიეს რამოდენიმე ქართული მხატვარი, მათ შორის მერაბ აბრამიშვილი. პირველივე დღეს, ეს იყო ხუთდღიანი გამოფენა, მერაბ აბრამიშვილის ნამუშევარი „კუმაომის კაცჭამია“ გაიყიდა. გლობალურ დონეზე მას ზუსტად აწუხებს ის თემები, ზოგადად რაც აწუხებს კაცობრიობას, ანუ სიკვდილ სიცოცხლეს, ეგზისტენციალური საკითხები და იმ გარემოში არსებობა, რომელშიც ადამიანი იბადება დედამიწაზე, მაგრამ აი ამ გარემოში მისი არჩევანი არის არჩევანი ჰარმონიისკენ, სრულყოფილებისკენ. ამიტომ ესეთი გადაწყვეტა, ხო, ესეთი კონცეფცია მისი შემოქმედების, რა თქმა უნდა, იწვევს საერთაშორისო ინტერესს.